გამარჯობათ ხალხო. როგორ ხართ? არ მინდა ძალიან მახ. ძალიან არ უნდა ხო? გამარჯობათ. სელფის ჯოხით მიჭერი ხართ ხალხო? მივდივართ ამანათს. მივდივართ ამანათი მოვიდა ხო გითხარით გუშინ. მგონი გითხარით. ის სათვალე ის მიკეთია თიმუსი. ხო. ამანათი მოვიდა. გუშინ მგონი გითხარით. გად მოვიდა რა გვაკაპოტოს. ხო და იმის სასაღებად მივდივართ. ცოტას აქ გადავიღებ და ალბათ იქაც ალბათ კი არა იქაც ჩავთავ ვიდეოს. რუსთავ ქალაქში. ვინც რუსთავიდან მიყურებთ, მოგესალმებით. მოგესალმებით. აბა ვინ ხართ ხალხო, დაწერეთ რუსთავიდან. დაწერეთ კომენტარებში გელოდებით. შარტავას არა. არა. ტაშკენტის 5 ნომერში უნდა მივიდე. რო ავიღო. ამანათი. სად არის ტაშკენტია თუ რა? ტაშკენტია თუ ისა ზიმბაბვე რა ვიცი. ტაშკენტის ხუთში. ზიმბაბვეში უფრო წავიდოდი და იქ უფრო გავიგებდი სიმართლე რო გითხრათ ხალხო, ვიდრე რუსთავს. რუსთავის აზრზე არა ვარ. არ ვარ აზრზე ხალხნებო. აი ხალხო ამიერიდან იმითი გატარებთ ხოლმე სელფის ჯოხით, ხელით აღარ. ხელით კი მიჭირავს ეს, მაგრამ ხელით მეჭირა ხოლმე ტელეფონი. და ამის მერე იმითი გატარეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ფისო ზის იქ ხალხო. ფისო. ფისო, ფისო, ფისუნია. ეს ლურჯი სათვალე მიკეთია. ის არის რა ქვია. ესენი და მეორე ყვითელი რო იყო, უბრალოდ ის არის რა ქვია. საიმიჯო სათვალე რა. რა ფერი არ არის. არ ფერიც არა, აი მეტი. მაგრამ ლამაზია სხვათა შორის სიმართლე რო გითხრათ. მობრუნდა. რომ გიხდება. ლამაზია. მე მიხდება თუ მე ვუხდები, რა ვიცი. რა არის ის მზე სულ არ ათბობს. ხო. რო ხდება ჩამოვარდნილი არის. ჩამოვარდნილი. თან უკან ნომერიც აღარ აქვს. რაღაცნაირად მოდიან ხალხი ვერ გავიგე. ხალხო სპეციალურად აყავთ ამ ხალხს მანქანები გადაკეთებული. აუ, აი იმაში ვტკივა ხალხო ამ უსუფრქვაზე. მეც ხო არაფერი მხვდება შემთხვევით. აუ ხალხო ის რაღაცა ის გამოჩნდა. ახალი ვირუსიო და თუ ის ვირუსი გავრცელდა მსოფლიოში, მაგარი დარხეული გვაქვს ხალხნო. ფრთხილად იყავით. ყველა ფრთხილად ვიყოთ. მაგარი დარხეული გვაქვს ხალხს. მსოფლიოს ხალხს. ძალიან. ჰა? აუ, ნეტა არ გავრცელდეს ღმერთო. გავაფრთხობია სულ. ჰა? გავაფრთხობია სულ. ხო. კოვიდმა რამდენი იმას აქნა, რა ქვია, დახოცა და ეხლა იქ გვინდა კიდე. ძლივს ამოვისმუქეთ კორონასგან. მომავალთ რუსთავიდან ხელი დაიმბანე. ხო. ამანა ხო უნდა მოვიტანო. სიფრთხილეს თავი არ ტკივა. იქ კარებს უნდა შევეხოთ, იქ იმას უნდა შევეხოთ. ხო. და ტაქსს უნდა შევეხოთ იმას. რა ქვია? მე მოკლედ ის რა ქვია. მე პირბადე დავირუსებული ხო არ არის შემთხვევით. რა არის? უფრო მხვდება. უფრო გვხდება, ხო? რა ვიცი, შეიძლება არის, რას გაიგებ? შეიძლება რაღაცა აქვს გაკეთებული. ასე ერთად გადავიდეთ იქ. ტაქსთან. ის კაი ამინდია, ხო? კაი ამინდია, მაგრამ თვი არ ათბობს. მზე. ცოტა ხან. იმ დღანდელს შეჯობია. ჰა? იმ დღანდელს. როდიდელ? მაშინდელი. უფ, წინაზე ფულის სასაღებად რო წავედით. უიმე. იქ გადავიღებთ ხო და რას გადაიღებ ის იყო რა ქვია. თავგლეჯვა. ე თავგლეჯვას რას გადავეკიდე მე კიდე. თავგლეჯვა. ანუ ასე არავინ მოდის. მე ხალხო შუა გზაზე მიყვარს ხოლმე სიარული და და ყურსას მე მწვერიც გასაპარსი მაქვს და ყურსასმენი დამრჩა. მაგრამ არა უშავს, ავიტან რაღაცნაირად. რეცხავენ მანქანებს. აქ ამ ადგილას. ჰა? კომენტარი. კი, კაცო. რამდენი გამომუშავება არ მინახია? არა. არ ვიცი. არა, მას ჰა? ვერ დავყივარ. მოვედით ქალაქ უკვე. ქალაქს ვეძახი ხალხო აქაურობას მე. ნელა რა ორი გიჟი მოდის რა. რა იყოთ? ვინა? რაღაცა ჩამოაბიჯა. ისა? ჰა? აი ფუდი ახლა, აი აქ, აი ბოლოს რო წავიდა. აქ წავიდა? ხო, ბოლოს რო წავიდა აი იქ. ხო. ჯიბეში რო ხელი. უკან. აი ისა. აი ის. აქეთ. ხო. უი. ეხლა მე. იქ რა კაი სუნი დგას. შენი. აა. უფ, რა გემრიელობა სუნი დგას ხალხო. საცხობია აქა და აი ხალხო საცხობია აქ და გემრიელობა სუნი დგას ძალიან. ვაიმე დედა. ალა. აი რა ტაქსირი ნეტა არის? არ ვიცი. აუ, იმ რუსთავის მარშრუტკაში ნამდვილად ვერ ჩავჯდები მე. აუ. ჰა? რა იცი? ეს რა კაი მანქანა იყო. იმე აი რაღაც მანქანა არის და. ტაქსია. ტაქსი. ტაქსი. სულ აღარ არის ტაქსი. რიქშა გვინდა ჩვენ. რიქშა გვინდა რომ დავჯდეთ ხოლმე და წავიდეთ. ტუკ-ტუკი გვინდა, ტუკ-ტუკი. რა გინდა ზოგ ქვეყანაში ეგ ის არის და რა ქვია? ტაქსი, ტრაქსი. ტრაქსი, შემეშალა. ესეც ტაქსია. ისა რა ქვია? ტაშკენტის ხუთ ნომერში რუსთავში. წავალ ახლა. და მერე ისევ შემოგიერთდებით იქ. გამარჯობათ ხალხო, კიდე მოვედი. რა გამარჯობა. იქაც გადავიღე. ჰა? აქ დავდებ და მერე გადავ. ამას. ამანათი ამანათი მოვიდა. უღრმესი მადლობა ჩემო თბილო გოგო და ტკბილო გოგო. გაიხარე, გამრავდი, გაბედნიერდი, რა ვიცი ყველაფერი. ხმა-შვილთან ერთად. ეხლა ხმაური იქნება ცოტა ხალხო. არა მოიძინეთ. აი, დააპაუზე ცოტა ხანი გიორგი რა. მე გითხარი გახსოვს. ხალხო გავართე ეგ იმას კანის ქვეშ ჩაუდე, ვერ იყო ის აი. ვაიმე რამდენი რაღაც. ვერ ხალხო, ხალხო ეს პატი როგორ მიყვარს? ვაიმე რამდენი რაღაცაა ვაიმე რა. ჩართე ჯერ? ხო. ჩართე. ტილოებია ესენი მგონი. ხო. ხო. კარგად დაალაგე და კარგად. აი ეს ტილოები ჩემო თბილო ხალხნო და ჟელიბონები ესეთი მჟავე ჟელიბონები ესეც ესენი გავსინჯოთ, დავაგემოვნოთ ხალხო ყველაფერი მერე. სახეხები. ხეხე და ყულიჭეო და იმაზე და ესენი რეებია. ეს რა საგებია. მსხვილი ხელსახოცები არის ორი ცალი. ნახე რა მაგარია. აქ ორი ცალია. ეს რა არის? შენ კოხტად დადე ესე. მოიცადე, დამაცადე, დადი ჯექი და მე თვითონ ამოვიღებ. ეს არის სავარაუდოდ ყავა, მგონი. რა ვიცი, გერმანულად აწერია, მე ვერ ვკითხულობ. მა ჩვენ ეგეთი აბა მე. ხო, დასაფქო იყალა ყავა. ყავა ხო რძიანია. ყავის მარცვლები არ აწერია? ეგ გვაქვს ისა საფქავი დედი. გვაქვს ჩვენ ეს ყავის საფქავი. ყავა რძიანია დე ეგონი. ნუ, რა ვიცი, ის რო წავიკითხა ლობიო მეგონა. ისინი, გუბკები, რა ქვია? ღრუბლები იმის. ღრუბლები. ნახე როგორი მყარი ღრუბლებია. სპაგეტი, ჩემი სიყვარული. სპაგეტი, ესენი მიყვარს. იცოდა რომ სპაგეტი მიყვარდა. ამოალაგე იქ. ჩაის ტილოები. ეს ტილოა ჩაის, მგონი. სხვა ფერებიცა, ეს სხვადასხვანაირი. ეს რა არის? ეს ასე უნდა ეს რა არის მართლა? კევი, დედი. მგონი კევებია ეგ. კევი? ხო. ნახე. ნახე ეს რა მაგარი რაღაცაა. ეს სოსისები. ეს არის ძეხვი, მგონი. ხო. ხო, ძეხვებია ესენი. ზოგადად ავსტრიული ძეხვები კარგია, როგორც ვიცი. ჯეკ დენიელსის ვისკი. შენ ხო თქვი ეგ ვისკი მიყვარს. აუ ეს ვისკი მიყვარს. აი ეს ვისკი მიყვარს ხალხო, ჯეკ დენიელსი ეს მაგარია. აქ ჩვენთან ძვირი ღირს სხვათა შორის. ესეც კიდევ ჩაის ტილოები. არ ვიცი ხალხო, არეულ-დარეული ვარ. აი მე სიხარულს ვეღარ გამოვხატავ მე. ეს რაღაც ის არის, რა ქვია. ეს საპონია მგონი. ხო, საპონია ეგ, ხო. ეს საპონია. ესეც საპონია პალმოლივის. ამ საპონს ვიყენებ სხვათა შორის. ეს კარგია. კი. ეს რა სუნი აქვს? ესეც ავსტრიული ძეხვი. სალამია ეს. სალამი რანაირად არ თქვი? სალამი. ესეც ყავაა Grand Gold. ესეც ყავაა ეს. ეს უფრო არის ყავა ვიდრე ეგ მგონი. არა, ეს დაფქულია. ეს ყავა, ესეც საფქავია. ეს დაფქულია. ნახე ეს რა ყავა. რა არის და? აა, კრანჩია იმისი რა ქვია. თხილის. ფინათ მე მგონი თხილია. ხო? იმით, ვასაბით მგონი. ეს მწარე თხილია დედა, მწარე გაი. მილკა შოკოლადი. მილკა. აქ როგორ აა ეს ისეთია ჩვენთან რაც არ არის. ხო, ეს ისეთია, ხო. ეს ჩვენ არა გვაქვს. ეს რა არის? ეგ რა არის? ეგეც ყავაა დე მგონი. არ მგონია. ყავაა, ხო გითხარი, ყავა იქნება. ხო, ნესკაფე. ნესკაფე. ყავა. შენ გაიხარე შვილო და შენ გამრავდი და შენ მოგვცა იმდენი დალოცვი ღმერთმა. ძეხვი კიდევ. თქვა რომ მეორე მხარეზე დავჭირდებოდი გიო. აღარავის არაფერი დამჭირდებაო. იმდენი გაცოცხლოს დალოცვი. იცის რომ მიყვარს ძეხვი და ბევრი ჩადო. ესეც ძეხვებია. იცის რომ ძეხვი მიყვარს და მაკარონიც. ეგ რაღაცა ის არის დედი. გავხსნათ და ვნახოთ. შეიძლება შამპონია. ამოვიღებ და გავიგებ. რა არის? დაიცა, დაიცა. ჩემი გაუგებარი არაფერი რჩება. ინტენსივ კონდიციონერია. თმის. ღრმა იმისი რა ქვია, თმის კონდიციონერი. ეგ რა მოწაისვა? ხო, დაბანის. ბალზამს რო ვიძახით ეგ. დაბანის მერე. ჟელიბონები. Sour worms. ესეთი ჟავე უნდა იყოს, როგორიც მე მიყვარს. ეგ რა არის? არ ვიცი ხალხო, რაც მომხვდება ხელში, იმედებს ამოვიღებ. ხო, ეს უნდა მოიქნება. რაღაც შეფუთვა ისეთი აქვს. შეუთო? აი, დაიცა ცოტა ხანი და მერე შეუთო. სავარაუდოდ, სუნამოა? ეს თავისი ისა აქვს? ხო, სუნამოა, დე. აი, მე რა კაი სუნი ამოვარდა. ხო. მოდი ეს დავა. ხო, რა კაი სუნი ამოვარდა. ჩავდოთ. ეს გახსნი ამას, დედი მოხსნი და იმას გავუკეთებ. ხო, ამას გავუკეთებ. აი ეს არის სავარაუდოდ შამპონი. ვაიმე რა მაგარი სუნი აქვს. მე კი ვერ ვიგებ ეხლა სუნს, მაგრამ აბა. დედა. მგონი ეს შამპონია, გავარკვევ, არ ვიცი. ესე ჩავდოთ ესე. ფერორო როშეს შოკოლადები. დედა, შამპონია ეს მე მგონი. შამპონია მგონი. ხო, მგონი. შოკოლადები ფერორო როშეს. ეგ რა? ფერორო როშე. შოკოლადები. შოკოლადი. ისე შოკოლადი. რა ქვია, ორცნობილები ორეოსნაირი. ლოტუსის ისინი რა ქვია, ორწყობილები. ესენი აი ნახე რა ლამაზი, კარგია. მთელი დრო ხომ მოვდებოდი. ჰმ? მეორე შეფუთვა გვაქვს მთელი დრო ხომ. ალბათ მთელი დღე მოუნდა ამების შეფუთვას. ეს ხელის რაიმეების. ეს კბილის არის, დე. კბილის კბილის ისინი რა ქვია. პასტები. პასტები, ხო. კბილის Soft and პასტები. gentle. ვაიმე, კიდე რამდენია ხალხო ვერ წარმოიდგენ. არ ხალხო ამას უყურეთ რამდენია შიგნით და ბოლომდე არ ჩავსულ ვარ ჯერ. იმას ჯერ წერდა ხალხო რომ ბევრი ვერაფერი ვერ ჩავდები, ჩავდები. იმას წერდა ხო და ბევრი ვერ ჩავდებიო და ბევრი რაღა ბევრია. აი, აბა რა არის? ერთჯერადი სუპები დე. აი ეს არის შამპონი კიდე. ეს ჩინური ერთჯერადი სუპები. ესენი ჩინურებია. აქ ესენი ჩვენთან არ არის მგონი, თუ არ ვცდები. ეს ის იქნება რა ქვია. შამპონი ან შხამგელი. მოიცა. გახსენით? მანამდე სხვა რაღაცას ამოვიღებ. ისევ ძეხვი. გიორგი წააკითხე. კანფეტები. კაი კანფეტი. წამაკითხეთ. ო, ეს შამპუნია. ერთი იქ შამპუნი წავიკითხე ფრუქტის. ეს რა არის? ეს შამპუნია. მაჩვენე. იგივე იქნება და იცოდე. ან შამპუნია. აი მე რა კაი სუნი აქვს თუ მე ვერ აღვიძრობ კაცო თუ რა ეგ რა არის დე? ორცხობილებია. ორცხობილებია. რო რა ინდი ახატიას დედი. კიდევ ესენი არიან. ეს ძეხვებია მგონი. არა, კანფეტებია. კანფეტები. ნახე დედა რა არის კაი კანფეტები. ისა შოკოლადის ფილა. ერთი. შოკოლადის ფილა ერთი. შოკოლადის ფილა მეორე. ეს კაკაოთია, ის ჟოლოთი იყო. აი მე ღმერთმა მოწეს ტოსტის ყველები. მე რო ვყიდულობ ხოლმე ტოსტის ყველები ესეც ტოსტისაა. ხო. თვითონ უნდა მოვალოდო. აჰა. ეს რა მაგარი არის დედი ეს კბილის პასტები. ესეც ტოსტის ყველებია. კარგებია. შვილო ვაიმე ვაიმე. იცის რომ მიყვარს? შენ მოქცეს ჯანმრთელობა მოგვცა შენი ქმარშვილთან ერთად. საღებავი. Oh my god, იმდენი რაღაცაა. საღებავიც გამოვიდა. თმის საღებავი, სიოსი. კარგად კარგად. ესენი დეოდორანტებია. სავარაუდოდ იღლის ის რო არის. ეს პასტები კარგია. ეს არის ნივეა. ეს არის ჩემი. იზრუნა, ვაიმე ჩემზე იზრუნა დაინახე. უყურე რა საყვარელი ეს არის, ესეც იგივეა. ის არის, რა ქვია. ეს არის შენი, ეს არის ჩემი. ხო. ნახე. აი მეორე საღებავიც დედა. ესენიც კარგი პარკებია, ესენი არ დამგაო. იყოს კაცო. ეგენი რა გინდა? არ გინდა? არ გადააგდო. უნდა ატკაცო. აი უნდა დავატკაცუნო, ეგეთი პარკები მიყვარს. აი მეორე საღებავი კიდე. შენ უფრე მიდი რა თორე გამოგვიცივდება. აი ხალხო კიდე რამდენი რაღაცაა. მე მგონი მუხია. ეგეც სუნამოა ესეც. ესეც სუნამოა. ეს გავხსნათ როგორ. შოკოლადები არის ესენიც. ნახე. სნიკერსის მსგავსია რაღაცა თუ რაც არის რაღაცა. შოკოლადი დაინახე. ესეც ის არის, რა ქვია, ტილოები იმისი, ჭურჭლის. ჭურჭლის ის როგორი კაი ღრუბლიანი. და როგორია ესეც, როგორი ხარისხია? ესეც კაი ხარისხია ძალიან და ისიც კაი შოკოლადია. ჩედარის ყველი, ტოსტის ყველი, იმისი რა ქვია, ბურგერის ყველი. ესა. ერთი ეს უნდა მოვლახო. შამპუნი კიდევ. შამპუნი ეს რომელია ესევე? ნახე რა ლამაზი ესეც შამპუნია. აგიო. უი რა ლამაზია. ვაიმე ეს გოგოს ქალის არის. ვაიმე გადავირევი მე შევჩლები ახალ შამპუნი ეგეც. აბა უსუნე. იგივე ისა რა ქვია. ორცხობილა. ხალხო არეული ვარ, ვეღარ ვლაპარაკობ უკვე. ვაიმე რა მაგარი სუნია აქ. არ დაგიტივეთ ამადი. გადალაგება გვინდა. დედა რაღა ქნა აღარ არ დაიტივ. რამხელა ნუტელა. მეტი ვერ ჩავდეო. ვაიმე იმას ღმერთო ჩემო. ცოტა შენ გადაალაგე. ღმერთო ჩემო. მეტი ვერ ჩავდეო. ამაზე მეტი რაღა უნდა ჩაედო ხალხო. აჰა, აი ეს ნუთელა დიდი. ეგენი მაცივარში შეალაგე დედა. ისე გადეჯერა, მოდი მერე შეალაგებს დედა. გიორგი შენ ეს ყურებია დედა. ან ჩედარია ვიცი. ისეც არა. იცოდა რომ ძეხვიც მიყვარს და ეგ ყველებიც და ეგ ჯეკ დენიელსი მიყვარს თქო. მე ვთქვი და ისა რა ქვია, შამპუნი ესეც. ეს რძიანი ყავაა დედა. ეს ურძეო. ეს იმის ყავაა, ვაიმე დედა. ვაიმე როგორი არ ვიცი რა ის აღარა მაქვს ეს ვაიმე ხალხო, წარეული ვარ, ვერ ვლაპარაკობ, ვერ გადმოვცემ, არ ვიცი როგორ გადმოვცემ ამ ყველაფერს. ესენი სავარაუდოდ ბულიონებია, გალინა ბლანკები რო იყიდება ჩვენთან, ეგენი, მსგავსი. მოიცა გიო ცოტა. დაიცა ცოტა ხანი გიორგი. ეგენი სუპები. სუპებია ესენიც, ნუდლსებია ესენიც. ესენიც ნუდლსებია. ხალხო, მერე ყველაფერს თქვენთან ერთად გავსინჯავ და შევაფასებ. ვიცი რომ კარგია ეს ყველაფერი, მაგრამ ეგ საპონია. მოიცათ ვისვენოთ ცოტა ხანი შევჩერდით დაალაგოს. ავალაგო ხალხო. და იზრუნა რომ ადრე ვთქვი რომ ეს ჯეკ დენიელსი მიყვარს თქო. ისა ვისკი თქო და აი და ბევრი ვერ ჩავალაგეო იმას. და ბევრი ვერ ჩავალაგეო, ხო? ამაზე მეტი რა უნდა ჩაელაგებინა? ესეც უნდა. ეს რა არის დედა? აი ეს ჯერ აი ნახე დედა როგორი ისინია. ისინია, გალინა ბლანკებია. გალინა ბლანკისნაირი სუპები. ეს რა არის გიო? რა? ესა. ეგ ის არის რა ქვია, კონდიციონერი თმის. დაიცა ის წუთი გიო გადავალაგო. ხო. თორე ის არის მე აუ ხალხო ეს პარკები როგორ მიყვარს. შენ გადახარე. ხალხო რამდენია უყურეთ. უყურეთ რამდენია და კიდე რამდენი მტელობა მოგწეწყე დალოცვილმა ღმერთმა. იმდენი მოგცე შვილო რომ დაიძახო აღარ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა მოგცეს ჯანმრთელობას შენ ქმარ-შვილთან ერთად. რაც ჩვენ ვერ დაგლოცოთ ბუნების ძალამ დაგლოცოს. გადმოგხედო. არ ვიცი ხალხო ვეღარ ვაზროვნებ უკვე. გადმოგხედო შვილო ღმერთი. ესეც, ეს დაანახე? რა? კი დავანახე შამპუნია ესეც. ო ძალიან. და როგორი ლამაზი შეფუთვა აქვს უყურეთ. ლამაზი ნახატი. გიორგი, ალბათ 3 წელი აღარ დაგვჭირდება შამპუნის ყიდვა. იმდენია შვილო. აი მე ხალხო არეული ვარ, არ ვიცი. არ ვიცი როგორ გადმოვცემ ამ ყველაფერს. ვაი ვაი უკვე სიხარულის გადამებნა. აბა ამის გემოს გავსინჯოთ მერე სხვათა შორის ეს ჩვენთან რაც იყიდება, ალბათ იგივეა, არ ვიცი. რა ვიცი, იმათი უკეთესიაო, საზღვარგარეთის უკეთესიაო იძახიან და რა ვიცი. გავსინჯოთ. ესე არა, ამებს არ გადაყიდე, ესენი კაი პარკებია. აი ხორცისთვისაც კარგია. ვაშლის ისინი რა ქვია. ჟელიბონები. კიდე დაიწყო ხო რამდენი? Crunchy peanut. ეს პაპრიკათია, ისა რა ქვია, ქრანჩები იმის. თხილის. და კიდე დავიწყოთ. ეს თხევადი საპონი. საპონია მგონი. აწერია ესეც მოიცა. Sensitive hand wash. ხო. ხო, ეგ არის ხელი. ხელის არის შვილო. იმითია რა ქვია. რა ქვია ამ იმას დამავიწყდა. ამ მცენარეს რა ქვია დამავიწყდა სახელი. რა მცენარე აბა? აი ამას. ალოე. ალოე ვერა, ხო. თან ვეგანურია. ვეგანური როა კარგია. ვერ ახლა ესეც გადავიტანე. აი ეს ის არის. ტილოებია ესენიც. ეს იმისი შუშისაც იზრუნა. იმის საწმენდი. ნახე როგორ იზრუნა შუშის საწმენდზე. ესენიც გადავიტანო? ხო, გადავიტანე. დაიცა შიქ რა გადავიტანო კიდე რამდენი რაღაცა. მე ცოტა მე თან ცოტა იყო. შოკოლადებია ესენი. ტილოები კიდევ. ხო. ტილოებია. ხო. მე დაახარისხებ სიგანში. ესენი კარგად. ყველა კარგია. ესენიც ტილოებია. ეს მაგითის ტილოებია მგონი. არა, აბრუნე, აბრუნე. აბრუნე. მოიცა რა წერია? Soft touch. ხო. ეგ ვერ იყო. აი ეს იზდევს, ესენი ბოლოს ვნახოთ. ხო, მოიდი ვნახოთ. ეს ბოლოს ვნახოთ. ნახოთ. აი, კიდე რამდენია? ესენი ტილოებია სავარაუდოდ. ოღონდ ესენი უფრო სქელებია. აი. ეს კაი ხარისხი ნახე როგორ გუბკას კიდე რამდენია? იდოს ასე. ოცხობილები ისევ. მერე გადავადი იმას ვქნა. ეს რა არის? ეს ორცხობილა ეგეც. ორცხობილა, ეს სავოიარდის ორცხობილაა მგონი. იმას რო აკეთებენ, რა ქვია? რა ქვია იმ ნამცხვერს დამავიწყდა. ხო, რას ეძახიან? არ ვიცი, რა ვიცი. ტირამისუს რო აკეთებენ. ეს სიმინდის ისინია, რა ქვია. სიმინდის შიგ თავსი აქვს და შოკოლადი აქვს ზემოდან. აი, სიხარულს ვეღარ ვაზრონებთ გონია მე და გიორგი და ნელი. ნელის აღარ სიხარულსგან ვეღარ ლაპარაკობ. ესენიც ჟელი გონებია. იცოდა, აი იზრუნა, იცოდა რომ ჟელიბონებიც მიყვარს. აი ჩემი ნათქვამი სხვათა შორის არ დავიწყდა რომ ჯეკ დენიელსი მიყვარს ხო? კი. ეს თევზები. ესეც ის არის. თევზები კი არა, მატლებია. შოკოლადებია ესენიც. ეს იმის კარაქია. რა ქვია მგონი? არაქისის კარაქია მგონი. ნახე რა მაგარი. თან შეფუთვა როგორია ქალო. თან შეფუთვა. მერე ამ ხელა ყუთის წაღება არ გინდა? ხო. არაქისის კარაქია. არაქისის ეს კიდე იმას ეძახოდა რომ ცოტა ჩავდევიო, ბევრი არ არის. ვაიმე, ბევრი არ არის. აი ეს ის პარკებია. ის დიდი პარკები სპარის. ხო. ეს პარკი გამომადგება სხვათა შორის მაღაზიაში რო წავა. მოიცა რა წერია? მე ინგლისური მეგონა გერმანულად წერია რაღაცა. ეს ბოლოს ვნახოთ. ეს ბოლოს. ეს ბოლოს ვნახოთ ესე დავდეთ. შოკოლადებია ესენიც მგონი. ხო, კი. ჯერ შეფუთვა. მერე ამ ყველაფერზე სიარული არ გინდა? ამ ყველაფერზე მაღაზიაში. შოკოლადები ესეთი, ორი სახეობა და ესეთები. გადავდებ ახლა ზოგს კიდე. ხალხმა ასეთი პატივისცემა არც ჩემ ნათესაობა. კიდევ შამპუნია. არც ამ ჩემი შვილიშვილის ნათესაობა. შამპუნია ესეც. ესეც შამპუნია. ძირი არ უჩანს მგონი. აი მე რამდენი რაღაც. და ჯექი. აჰა დედა ეს შამპუნი. მილკას ქუქისები. იცის რო ესეც მიყვარს. მომეცი ზოგის გადავალაგებ. ესეთებიცაა. ზოგადად მილკას პროდუქცია მიყვარს მე. ესენიც. ც აღარ დაახლოდეს ესეც, მაინც ისეც, ასეც. მილკას ძროხები. იგივეა ესეც. მაკარონი. მაკარონები. ერთი. მე მაღაზიაში ისე არ წავალ, რომ მაკარონი არ გამოვაყოლო და აჰა. კანფეტებია ესენი. იოუ. ხო, მოვალ ბატონო ერთი წუთი. ესენი რემია? მოვალ. ტორტილიას ჩიფსი. ჩიფსებია. ჩიფსია ეს. მოიცა, უნდა გადამიყირაო დედა და ჯექია რაღაცა ქენი. არ გადააგდო და გატეხო. ეს ჩიფსებია. რა გადავარდები? ჩიფსები. კარგად. გიორგი, აქეთ იქიდან დაიწყე შვილო და ძალა. კრეკერებია ესენი. მე მე. მიუდგამ ხო ერთი წუთი ესენი ესე იყვნენ. აჰა, მოდი. ახლა იქიდან აქედან დავიწყოთ, თორე დაძალა. ყუთი. ეს რაღაცის მაზია. ქმნის ეს არის მე მგონი ეს. რა არის? აი ესეთი. მაზია. შოკოლადი. კიდევ. ხილის არის. აი მე რა კაი სუნი აქვს. ვიცი, აი მე იოგურტის სუნი აქვს, მე რო ყიდულობ ხოლმე. იოგურტი ხო არ არის შვილო? რა იოგურტი კაცო? რა შეჭამო აი? კიდევ მაკარონი. იოგურტი ხო არ არის? კაპუჩინო კლასიკი, ყავა ესეც. კაპუჩინო. ესეც იცოდა რომ მიყვარს. აი ხოლმე. ეს რა არის? გავსინჯოთ, ვსვამ და ვსვამთ ხალხო ყავა. ფინათ. აა, ის არის ეს. მოხალული და მარილიანი თხილი. ახლა რამდენია მე რამ სიძინია და აი ეს არის თმის კარაქი დედა. ეგ ხო, მაგრამ ეს არის თმის კარაქი ავოკადოთი. ეგეც თმისაა მე მგონი, ეგ თმის ნიღაბია მგონი. ჟელიბონები. ეს ყველია ალბათ. ალბათ ეს ყველია, არ ვიცი. შეიხე. ან ყველი ან კრეკერი. სუბექი ყველი კრეკერი აქ. არა? აი ყველითაა, ხო? ყველია, ყველი. ესეც იგივე ყველი. ისევ ტილოები. რა ყველი, აბა რა არის ვაი. ყველითაა გაკეთებული ხო და კრეკერია. გაშინჯე. არა. ესეც პარკია. ეს მყარი პარკებია. აბა ჩვენთან როა ნაგავი პარკები. ნაგავში რო გარბის. დავამთავრეთ. ვაიმე რაღა ესეც პარკია. რაღა უნდა ჩაედო მეტი, ვერ ჩავდე მეტი ვერაფერი. მეტი რაღა უნდა ჩაედო. ესე იგი, შემდეგში მიმართებს ეტყვი. აა. მეტი რაღა უნდა ჩაედო რამდენი რაღაცა ახლა ხო უყურეთ. ესა ესე ხო უნდა დამოგიმართო. ეგ ეგეც ხო აბა. ესენი გადაალაგე. ეს არის გადაყვეტილი. ახი. თმის მკვებავი ანანასი. რასაც ვკითხულობ ეგ არის. აჰა. ორი რბილი ისინია. არ ვიცი, მერე გავარკვევ ყველაფერს. ეს ასე. ფუმფულიუსი ის არის აქვე ჩანთან. ეს რა არის კვებავი? ხო, თმის. ეს ან ხელის მაზია, ან სახის. არ ვიცი. ვაიმე რა საყვარელი ბავშვი და იმ ბავშვმა გამიკეთა. ნახე ეს რა ლამაზია. ხო. თმის ისა რა ქვია. გასაკეთებელი. დედა რა საყვარელი ბავშვი ხარ შვილო. ვინ ხარ შენ ესეთი? სახის არის. ხო, ეს სახის იქნება. ვაიმე რა კარგია. ნახე ეს რკინის არის. ავაგე. რამდენი რამე დერს. ეს რა არის? ეს რისია დე? არ ვიცი. დეოდორანტია ესეც. ეს სკრაბი იქნება უეჭველი. ხო, ალბათ. რაღაც. ეს ფეხისაა. ეს რასი არის? ეს ფეხისაა წერია. აი ეს რისი არის, არ ვიცი. რანაირად არ აწერია ქართულად, ან იქაურად ინგლისურად. ეს რისი? ინგლისურად არ აწერია. ეს ფეხის არის? ეგ ფეხისაა წერია მაგას. ნახე. აი მანიკურები კიდე. და ეს ისინია რა ქვია. ვაიმე რა საყვარელი მანიკურებია დაინახე ნე? ესენი პომადებია მგონი. ბუშუნა. ვაიმე რა საყვარელი. ამას უსუნი რა გაისუნი აქ. ვაიმე დაინახე. გენაცვალე გოგო გულში, ვაიმე რა საყვარელი. ვეღარ ვაზროვნებ რა. ცოტა თუ არ მოვედი გონზე. ხო, ალბათ მადლობასაც ვეღარ მოვიხდი ისე ვარ უკვე არ ვიცი, უნდა მივწერო. უნდა მივწერო რომ მოვჩვევი ვიდეოს, მივწერ. ვაიმე რა კარგია. ვაიმე უღრმესი მადლობა. შვილო, ჯანმრთელობა გქონდეთ და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო ყოფილის თქვენთვის. ვაიმე რა საყვარელია, ვაიმე და როგორი ფუმფულიუსი ის არის ნე? ფუმფულა, ხო? აი კაკრას ამ ფერს მანიებს ვიყენებ მე. პომადებს. რას? ძალიან მყვირალები არ მიყვარს, აი. რაღაცა მოგვწე. არა, ჩემთან არავინ არ არის. ვაიმე ეს რა კარგი ფერია. ეს არ ვიცი რისია. ის კი ვიცი რომ ივ როშეს ის არის რა ქვია პროდუქტი და. ესა, ეს სახის არის, ესეც სახის არის. ეს მივწეროთ და იქნება მოგვწეროს ეს რისია. აი ეს. ეს არის ანტიალერგიული ისა რა ქვია. ხო. კრემი. კრემი ეგ სახის არის. ნახე ეს მოვსუნოთ, მოვსუნოთ აქ. აი მე რა კაი სუნია აქ. ხო დავალაგებ არ ვიცი სუნს ვერ გრძნობო და. აი მომენტში მომდის სუნი, მომენტში. მოდი ეხლა. უღრმესი მადლობა. გაიხარეთ, გამრავლდით. გაისო. ვაიმე, ჩემო თბილო გოგოებო. რა ვიცი, ბიჭებო, ბიჭიც ყავს, გოგოც ყავს, მეუღლეც ხომ ყავს? და ვაიმე, ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. ჯანმრთელობას, წინსვლას და რავი, ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ თქვენ. ჩვენი გახარებისთვის, ჩვენი პატივისცემისთვის, ჩვენი დახმარებისთვის და რა ვიცი, ყველაფერი კარგი ყოფილიყოს თქვენთვის. მიდი გიორგი, ახლა შენ იმას ქენი და მერე კიდე მიწერე და ჩემგანაც კიდე იგივე მიუწერედე და მადლობა. ხო, პაწაწუნა გოგო. ვიდეოს რომ მოვჩვენე. ვაიმე როგორ მიყვარხარ, იცი? ამას არავის არ მასხნი, არც გავაფუჭებ, არც არ შევინახავ ესე. ესე შევინახავ. ხალხო, გაისო ყველაფერი და მეტი ვერ ჩავდები, ჩავდეო კიდევ ამბობ იძახ და. მეტი რაღა უნდა ჩაედო ხალხო. მეტი რაღა უნდა მეტი რაღა უნდა ჩაედო ამდენი რაღაცა უყურეთ. აჰა. კიდე არ ეტევა სავერეცხლის მანქანაზესაა. უყურეთ ხალხო. სავერეცხლის მანქანაზე ხო დევს და აქ ბოლომდეა. აჰა. აჰა. და მეტი ვერ ჩავდეო. მეტი რაღა უნდა ჩაგედო. არ ვიცი. უღრმესი მადლობა. ვერ სიტყვებს ვერ გადმოვცემ როგორ რა ვთქვა. არ ვიცი. არეულ-დარეული ვარ. ალბათ დავალაგებ და მერე მივწერ. დავალაგებ სიტყვებს. მაგარია. აბა ეხლა წავა დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მორჩემ ვიდეოს იქაც მოვწერ. გაიხარე, გამრავლდით და გაბედნიერდით. კარგად, მაგრად, კარგი დღე ყველას. მომავალ ვიდეომდე..